სომეხი მწერლისა და საზოგადო მოღვაწის ღაზაროს აღაიანის დაბადებიდან 192 საიუბილეო ღონისძიება სოფელ ბოლნში, მისივე სახლ-მუზეუმის ეზოში გაიმართა. Სოფელ, სადაც ღაზაროს აღაიანი დაიბადა, საპატიო სტუმრები ეწვივნენ და მწერლის ცხოვრება და შემოქმედება კიდევ ერთხელ გაიხსენეს. სტუმრებს შორის იყვნენ საქართველოში სომხური დიასპორის, ინტელიგენციის, სათვისტომოს წარმომადგენლები, მწერლები, პოეტები და სახალხო მთქმელები. აღსანიშნავია, რომ წლემოდელი ღონისძიება გამოირჩეოდა ახალგაზრდების სიმრავლით, როგორც ადგილობრივი მაცხოვრებლებით, ისე ჩამოსული სტუმრებით. Საპატიო სტუმრებს ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერმა დავით შერაზადიშვილმა უმასპინძლა. Გამოჩენილი სომეხი მწერლის ღაზაროს აღაიანის დაბადებიდან 192 წლის იუბილეს აღნიშნავთ. ეს დიდი შემოქმედი ადამიანი დაიბადა ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ ბოლნში და ის ერთგვარი სიმბოლოსაც წარმოადგენს ქართველი და სომეხი ხალხის მეგობრობის. ჩემთვის დიდი მწერალია ღაზაროს აღაიანი. გარდა იმისა, როგორც მწერალი იყო, კიდე სასწაულო წიგნების შექმნაში ძალიან დიდი ღვაწლი აქვს და მოსულად აღნიშნო თავის სახლ მუზეუმში ეს დღეები. დიდი გავლენა აქვს სომხურ ლიტერატურაში. ძალიან ლამაზი და ტკბილი ლექსები აქვს აწერილი. ეხლანდელი ახალგაზრდობა ძალიან შორს არის საერთოდ აი კულტურით მხრიდან და აი ეს მიგინდათ, რომ ეს ტრადიცია გაგრძელდეს და მით უმეტეს, რომ ქართულ სომხური ურთიერთობები ჩვენ უნდა გავაძლიეროთ და გესა. აი ახლა მე დღეს უნდა ვცადო და ღაზაროს აღაიანის ლექსი, პატარა ლექსი იაზე ქართულად თარგმნილი, უნდა წავიკითხო ეს მე და გავაკეთე ეგეთი სიურპრიზი. ღაზაროს აღაიანი პედაგოგიურ და ლიტერატურულ მოღვაწეობას საქართველოსა და სომხეთში ეწეოდა. ის ავტორია ლირიკული ლექსების, პოემების, საბავშვო ზღაპრების და რომანების. საიუბილეო ღონისძიებას ბოლნისის მუნიციპალიტეტი უკვე 20 წელზე მეტია აღნიშნავს. ღაზაროს აღაიანი იყო მნიშვნელოვანი საზოგადოებრივი მოღვაწე და მწერალი. აღნიშნავთ მის დაბადების დღეს მის სოფელში. ჩვენ წარმოვადგენთ ჰაიარტუნ ცენტრს, ეს არის კულტურული საგანმანათლებლო ცენტრი და უნდა ვიმღეროთ, ვიცეკოთ და აღნიშნოთ ეს ძალიან კარგი დღე.